ექსკლუზიური ინტერვიუ სამუდამო პატიმრობა მის ჯილმს ჯავრდებულთან. ტაქსის მძღოლის მკვლელობისთვის გასამართლებული 30 წლის ქოჩა ზურაბიანი საქმის გადახედვას ითხოვს. ადამიანებია ჩვენს და ნახავენ, თვითონაც ნახავენ, რომ არ არის ისე საქმე, როგორც შევიკერეს და როგორც აკეთებენ, მასე არ არის რა. შიმშილობის აქცია შეწყდა. დასელოდებიან გოჩა ზურაბიანი და უვადო პატიმრობაში მყოფი კიდევ 80-მდე მსჯავრდებული. ვერავიცი როგორ უნდა მოუხადო მეტი ბოდიშის მეტი რა უთხრა, მაგრამ ეხლა ის მესმის იმათი როგორ არ მესმის, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოხდა. სხვერფთა ოჯახის წევრები მკვლელების სამუდამო პატიმრობას მოითხოვენ. მე არ ვიცი რა, რა გადახედვაზეა. სული მაინც უდგეს, სადაც არის. და იყოს და მასკოს. ქონდეს იგი სული. ვის შეეხება და ვინ შეისწავლის სამუდამო პატიმრობა მის ჯილი პატიმრების საქმეებს? გრიფის გარეშე კვირას, 21 საათზე, 19:00-ზე.